ბათუმში მრავალსართულიანი სახლების სადარბაზოების ცხაურები იცვლება. ძველი ამორტიზირებული ცხაურების ნაცვლად პირველ ეტაპზე 7-12 სართულიან სახლში ახალი რკინაბეტონის კონსტრუქცია დამონტაჟდება. ამ ეტაპზე სარეაბილიტაციო სამუშაოები ფიროსმანის 7 ნომერში მდებარე კორპუსში მიმდინარეობს და მას ტენდერში გამარჯვებული შეპესე პალუ ახორციელებს. პირველ ეტაპზე განსახორციელებელი 7 სახლის რეაბილიტაციისთვის ბიუჯეტიდან 98,000 ლარი დაიხარჯება. IP ბათუმის კორპუსში აცხადებენ, რომ წლის ბოლომდე ცხაურები 14-12 სართულიან კორპუსში გამოიცვლება. 2016 წლის ბოლოს კი ახალი რკინაბეტონის კონსტრუქცია ქალაქში მდებარე 26-12 სართულიან კორპუსს ექნება. ეს არის ამორტიზირებული ცხაურები რკინაბეტონის. Იყო ძალიან ბევრი შემთხვევა, როცა შვიოდა ბეტონი, უკვე ჩატარდა ტენდერი, დაწყებულია სამუშაოები, სექტემბრის ბოლომდე გამოიცვლება 7-12 სართულიან საღზე ცხაური. ამორჩევის პრინციპი იყო ყველაზე ცუდი მდგომარეობა, სადაც იყო ის სახლებზე დაიწყეთ ჯერ დემონტაჟი და მონტაჟი ახალი ცხაურების. წელსვე კიდევ 7-12 სართულიანს გამოიცვლება ცხაურები.